მათი მოყვანილი ცხურები უნდა გაართონ. მეტი სხვა არაფერი არ ქვია. აქ ვისაც მოიყვანენ, იმიტომ რომ ესენი არის ბიძინას მგზავრები და ეს ტრანსპორტი თვითფრინავია მათი თუ მატარებელი მიდის რუსეთში. და ვისაც ეს უნდა, აი ეს გამოჩნდება. დღეს ვინც მოვა, ის ყველა არის ის ადამიანი, ვისაც უნდა ეს ქვეყანა იყოს რუსეთში. ბატონო და გასწრები და ის ქართული ძნება ამ ამერიკის შეერთებული შტატებში. აა ევროპარლამენტის მოწოდებებს მარტივად მაგ პასუხი. მარტივად ესენი არიან რუსეთის და ბიზნეს მგზავრები. მარტივი ამაზე პასუხი. ასრულებენ პირდაპირ რუსეთის დავალებებს. იმიტომ რომ თქვენ ხედავთ ოდნავ მაინც თუ დასვამ კვალიფიციურად შეკითხვას და ეცდები რომ უპასუხო თავს გესხმის ყველა და იმ წუთშივე გაძევებთ ანრი ოხანაშვილი დარბაზიდან. ანრი არის პირველი მგზავრი აშკარად. ეთყობა ეჩქარება რომ მალე ჩავიდეს რუსეთში. ხომ არ შეგიძლიათ გითხრათ აი დღეს ფართო მოხდება შესაძლებელია ხდომას ჩანიშნოს და მეორე მოსმენით კანონი. ამათგან საერთოდ კომიტეტი რისთვის ჩაატარეს გაურკვეველი. ამათგან ყველაფერი მოსალოდნელია, იმიტომ რომ კომიტეტმი ხო ორწუთიანი რეგლამენტი დაგვიდგინა, ჯერ ერთი კომიტ მაშინ სესიაზე განვიხილოთ იქა ორი წუთი. კომიტეტი იმისთვის არის რომ მეტი დროა და მეტი შინაარსობრივი განხილვა. მაგრამ ამუკა დინარაძეს დისკომფორტს არ უქმნის ანდრი და ტანდემში ეხლა ცდილობენ რა შეიძლება ჩქარა წავიდნენ რუსეთისკენ. მაშინ დელაქციაზე რას თქვი ხალხო რომ თამარ ჩვენ ნახეთ იქ დაპირისპირებაც იყო ზეწყო მედიაზე პროვოკაციის მცდელობა ფასდებას ყველაფერი ოპოზიციის თქო თქვენ სწორი ბრძანეთ ეს ფასდება პროვოკაციის მცდელობად ხელისუფლების მხრიდან თუ არაფერთან პროვოკაცია არ ყოფილა მშვიდობიანი აქცია იყო სრულად ტყუილად გამოიყვანეს სპეცრაზის თანამშრომლები და ამით გააღიზიანეს ხალხი. დღევანდელი შეკრების მიზანზე მცდელობას როგორ შეაფასებით ხალხთან? ვისი ბოდიში? ფენის დაგავების რომელიც ქართულ მოძღვრებას ჰქონდა მცდელობა რა ვინმე მივიდა იტაცა და დროშა თუ რა არაფერი არ ყოფილა მსგავსი არაფერი იყო აბსოლუტურად მშვიდობიანი აქცია და ამ მშვიდობიანი აქციის ფარგლებში ხელისუფლება რატომღაც გადაწყვიტა რომ სპეცრაზები უნდა გამოეყვანა. ხეს რას ეუბნებით ქართული ოცნებისგან, რა შინაარსის შეკრებას, რა გზამილების გახმოვანებას და კონკრეტულად აი ამ მოლოდინებთან დაკავშირებით ცოტა გამიჭირდება თქვა, იმიტომ რომ მე არ ვაზროვნებ აი ესე უკუღმართად როგორც ქართული ოცნება აზროვნებს და ძალიან რთულია ამასთან ამასთან დაკავშირებით კომენტარის გაკეთება. მე არ ვაზროვნებ როგორც მოღალატე და ვერ ვიტყვი რატო ჩამოყავთ ეს ხალხი.